Sandra Dilsot, Neshendel, Lesan Ertad, Doris Policia, și Coaliția Cartul, Iotna, Bist, Idem, Ori, Artivist, Iahmoș, Nadar, Avabuli. Și o Hamas Dorel, ma Policia, ma Vladimir Janiza, și lider Ahagoga, și lider Abadem, Samarthal, Dan Solebi, Matk, Arale, și Amok, și Volta, Pizit, Ori, da, Peris, Pire, Bisesh, Chaden, El, Hulir, Noba, se da, Vabier. Ama Vebral, David, Policia, ma Coaliția, Artivist, Eftan Ertad, Arale, Tizdev, Nulta, Ceasa, Hlebis, Mama, Sahle, Sirle, Mai Sura, Zeda, sa Parlament, Omrole, Sobis, Deputat, Badri, Basi, și Ulis, Dajk, Lupe, Bist, Eur, Gogi, Gocha, și Ulis, Dar, Gavis. Hut, da, Patim, Rebul, Mokala, Administrațiului Samarthal Dargovis, Hutme Driani, Patim Rubelis, Afganistanul, Cartul Iosnevis, Artivistul Evident, Dar Eubulis, Eurobic, Aralitis, Incident, Istan Mumftar, Chupši, Ola Zemetat, Tazarele Bulip, Ire Biarian. Mă am asupra și rep, pida pe tuhmetul lui Dagag Milaxis, romelul sunt Gaimatus Kalagoshi, Helisul Arisul Agonuia și Destilus Dashin, ușor, Hardam Cerebi, Daun Cerebi, Magram, Memidia. Utramatul este că nu se va cere bine, dar se va și nebine, dar vei cunoaște un jurist, pe care este să-ți accepte tu gazele rebinda, u cu ce ne basi rebinda, halcu pro gizian deba. Ovel tu rogur, rusa este tiram e hdeba, mete, meurut ca se mete, hardam ce rebinda, mete, mete, halcu unde gazele rebinda. David are bar gorsi, ahlap irda pe reter, și uftat gorsta, ce un corespondent, nu dar scrit la zis, bolo detale bitis, birda pe reter și sau brăps, nu dar gamarciuvat dismet. Să samartul procesul dilis 5 საათზე დასრულდა და მოსამართლე ეკატერინე ზარონაძემ კარალიტის დემდა ჩასახლებაში მომხდარი ინციდენტის 5 მონაწილეს 15 დღიანი პატიმრობა მიუსაჯა. ქართული ოცნების მხრიდან დაკავებულები არიან კახა გოგიაშვილი, ლევან საგურია და ვლადიმერ ჯანეზაშვილი, ხოლო ეგრეთ წოდებულ მეორე მხრიდან დაკავებულები არიან კარალიტის დემდა ჩასახლების მამასახლის ლევან მაისურაძე და დეპუტატ ბადრი ბასიშვილთან დაახლოებული პირი გიგი გოჩაშვილი. აღსანიშნავი არის ის ფაქტი, რომ ქართული ოცნების წევრები მომხდარი ჩხუბის დროს ყველაზე მეტად დაზარალდნენ და სასამართლოზე წარდგენილ ვიდეოფირზე არც დარჩენდა თუნდაც ერთი ფაქტი, რომლის მიხედვითაც ამ პირებმა, ქართული ოცნების წევრებმა, რომელიმე მათგანს შეურაცხყოფა მიაყენეს, ამის მიუხედავად მოსამართლე მათაც 15 დღიანი პატიმრობა მიუსაჯა. ეს დაკავებულები, ქართული ოცნების დაკავებული წევრები კახეთის სხვადასხვა იზოლატორებში გადაიყვანეს. რაც ეხება დაკავებულების ადვოკატს, იგი აცხადებს, რომ მოსამართლის გადაწყვეტილება არის უსაფუძვლო და მას აუცილებლად გაასაჩივრებენ. აღსანიშნავია ისიც, რომ სასამართლო პროცესი se მოსამართლე ეკატერინე ზარნაძემ ადვოკატი თამარ თედლიაშვილი ორჯერ დააჯარიმა, პირველად 50 ლარიანი ჯარიმით, შემდეგ კი 250 ლარიანი ჯარიმით. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს გავესაუბროთ ადვოკატს, რომელიც მოგვიყვება თუ რა ხდებოდა სასამართლო პროცესზე და რამდენად საფუძვლიანად იქნა დაკავებული ქართული ოცნების წევრები. Galotan Tamam, მოგესალმებით. Წუხელის დაახლოებით პირველ საათზე გორის რაიონის სასამართლოში წარმოდგენილი იქნა ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი სამი პიროვნება: კოალიცია ქართული ოცნების წევრები, ვლადიმერ ჯანეზაშვილი, კახაბერ გოგიაშვილი და დავაზუსტებ, თოტნე შენგელია, რომლებიც წარმოდგენილი იქნენ ადმინისტრაციულ სამართალდამოყვეობის კოდექსის 163 მუხლის საფუძველზე. Სასამართლო პროცესი დასრულდა, როგორც თქვენ ძანეთ, დილის 5 საათზე, რის შედეგად ჩემი დაცვის ქვეშ მყოფებს განესაზღვრათ 15 დღიანი მოთავსება დროებითი მოთავსების იზოლატორში. კახაბერ გოგიაშვილი გადაყვანილი იქნა თელავის იზოლატორში, ხოლო ვლადიმერ ჯანეზაშვილი და ცოტნე შენგელია განთავსებული იქნენ საგარეჯოს დროებითი მოთავსების იზოლატორში. უშუალოდ პროცესზე რა ხდებოდა, ამბობენ, რომ ბრალდების მხარეს არ ყავდა მოწმეები, რომლებიც გაადასხობდნენ ამ ყველაფერს. Ჩემს მიერ დაკანებული იქნა შუამდგომლობა რამოდენიმე მოწმის დაკითხვის თაობაზე, რომელიც დაკმაყოფილდა. ასევე საპასუხოდ ოქმისშემდგენმა პირმა, ბატონმა თეიმურაზ როსტომაშვილმა, წარმოადგინა ზეპირი შუამდგომლობა მოწმეთა დაკითხვის თაობაზე, თუმცა მოსამართლის შეკითხვაზე თუ კონკრეტულად რომელი მოწმეების დაკითხვას ითხოვდა მხარე, მან ვერ დაასახელა. შემდგომ იმის გამო, რომ გაიხსენებინა ბატონ თეიმურას და საკითხმოწმეთა ვინაობა, გამოცხადა 5-წუთიანი შესვენება პროცესზე. 5 წუთის შემდეგ ბატონმა თეიმურაზმა უკვე წარმოადგინა სამი ადამიანის ვინაობა, რომელიც შემდგომ დაკითხული იქნენ პროცესზე. მხოლოდ ერთი მოწმის დაკითხვაზე ეთქვა თუ არის აღნიშნული მოწმე, არის გამომძიებელი, რომელსაც ახალი არაფერი არ შეეძლო ახალი მტკიცებულების წარმოდგენა. ხოლო ის მოწმეები, სამი მოწმე, რომლებიც არიან ჩასახლებაში მცხოვრები მოწმეები, დაკითხული იქნენ. მიუხედავად ამისა, ვერც ერთმა მოწმემ და ვერც წარმოდგენილმა ვიდეო მასალამ ვერ დაადასტურა ის, რომ ჩემი დაცვის ქვეშ მყოფმა პირებმა ჩაიდინეს რაიმე სამართალდარღვევა ან გადაცდომა.
Amis mi-u credeva ca să martlom, ca mă uită în gadat pe teleba, ma tim, a doua vechi, ma tau sebi, se zelea toși, gand tau sebi, stau baze, robot mu gafenec, cu tme de gris radit. Colora ce, ca vechem za džari, me bas, me naganișnec. Me da ma džari, ma mă samartlom, ogel, el a dormuz da atilaris. Odenobit holo procesis bolos, oras ormuz da atilaris odenobit, imis gamarom, me vesa ubrebodi, ce mi dați cu coșim cop ireps. Odna Methans, dați este alba tarbiții, drogin de adgina, e cogan sa zgurul, ce întui sa sa obrot gamo copilii drog. Ramden me cuiristin, sa sa martlu, asta e gai marta sa sa martlu, sa dați gai sa martlu, mere ce mă ucdare incidente stros, da gai bulli pirebi, atrieni patem roba mi usage, cartul eu snebi sorcer, sta asta e atrieni patem roba mi usage, egrec o debul, zonderj gupebi so orcer, magram, zonderj gupebi se urebi, da gai bidan, ordre și gai tau isuples, cartul eu sneba și eciu ben rom, am șem tovașit, heli supleba, am da gai bulli pirebi, sunt omul ebit ușualot arbebne, care le-și mohtar și hotărăs cartul eu sneba. Ევრებთან, მათაც ხელისუფლება ვადაზე ადრე გაათავისუფლებს. დიდი მადლობა გორიდან პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ სხირტლაძე საუბრობდა.